დღეს ჩვენ ერთად ვნახავთ ელმა დადოდის ილია თოფურიას სრულ პროფესიონალურ კარიერას. 17 ბრძოლა და 17 გამარჯვება, საიდანაც 7 ნოკაუტით, 8 საბმიშენით, ხოლო 2 საჯების გადაწყვეტილებით მოიგო. ეს არის უნიკალური გზა ესპანეთის და საქართველოს პატარა დარბაზებიდან UFC-ს ორმაგ ჩემპიონობამდე. და შენ, თუ მზად ხარ, მაშინ დავიწყოთ. ეს ისტორიული გზა იწყება 2015 წლის 4 აპრილს. სულ რაღაც 18 წლის ილია თოფურია თავის სადებიუტო პროფესიონალურ ბრძოლას მართავს. მისი მეტოქე კი გამოცდილი ფრანსისკო ასპრილია იყო, რომელსაც უკვე ჰქონდა 3 მოგება და 5 მარცხი. ჩხუბი კლასიკური დაზვერვით დაიწყო, თუმცა ილიამ დასაწყისშივე გაუშვა ერთი საკმაოდ სახიფათო დარტყმა. სწორედ აქ გამოჩნდა თოფურიას უმთავრესი მებრძოლის ინსტინქტი. რისკზე წასვლის ნაცვლად მან ეგრევე პარტიაში გადაიყვანა მეტოქე. მცირე კონტროლისა და რამოდენიმე მძიმე დარტყმების შემდეგ ილიამ მეტოქე ფეხით სამკუთხედის მახრჩობელაზე დაიჭირა. სადებიუტო ბრძოლის დასასრულებლად მას 4 წუთი წკია დასჭირდა. წარმატების გზაზე პირველი ნაბიჯი უკვე გადადგმული იყო. პირველი გამარჯვებიდან დაახლოებით 1 თვეში ილია ოქტაგონზე ბრუნდება. ამჯერად მისი მეტოქე დებიუტანტი ხალილე ჩანთიბი იყო. თოფურიას ბრძოლის გაწელვა არც უცდია, პირველივე წამებიდან შეუტია. მეტოქე პარტერში გადაიყვანა, სრული დომინაცია აჩვენა. ზუსტად 1 წუთსა და 3 წამში ილიამ მეტოქე ზურგი აუღო და კლასიკური უკანა მახრჩობელა ილეთით ბრძოლა დაასრულა. აქვე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჩანთიბისთვის ეს იმდენად მძიმე ფსიქოლოგიური დარტყმა აღმოჩნდა, რომ ამ ჩხუბის შემდეგ ის ოქტაგონზე აღარასდროს დაბრუნებულა. მესამე ბრძოლას ილია თითქმის 1 წელი ელოდა. ოპონენტი ესპანელი დანიელ ვასკესი მეტსახელად დაიმონდი იყო. სპორტული პორტალების მიხედვით თოფურია აბსოლუტური ფავორიტი იყო. ექსპერტების 80% მის მოგებას წინასწარ მეტყველებდა. ილიამ კი ეს პროგნოზი პირველივე რაუნდში გაამართლა. დგომში რამოდენიმე ცრუ მოძრაობის შემდეგ მან ვასკესი პარტერში გადაიყვანა და წამებში მოუღო ბოლო. ზუსტად 1 წუთსა და 50 წამში კვლავ ზურგიდან მახრჩობელა ილეთით ილიამ რეკორდი 3 ნულამდე გაზარდა. ელ მატადორი დაუმარცხებელ მანქანად ყალიბდებოდა. 6 თვის შემდეგ ილია მეოთხე ბრძოლაში ჯონ გუარინის უპირისპირდება. აი აქ თოფურიას კარიერაში პირველი ნამდვილი კრიზისი დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ ილიამ ბრძოლა კრებებითა და პარტერში კონტროლი დაიწყო, გუარინიმ სერიოზული წინააღმდეგობა გაუწია. პირველი რაუნდის მიწურულს თოფურია უმძიმესი წნეხის ქვეშ მოექცა. კადრებში კარგად ჩანს, როგორ უყურებს ილია თავის კუთხეს და ხელით რაღაცას ანიშნებს. ეს იყო მომენტი, როცა ბევრი გატყდებოდა, თუმცა მან რაუნდის დასრულებამდე გაძლო. მეორე რაუნდში კი კუთხის მითითებების შემდეგ ილიამ ტაქტიკა შეცვალა. დაღლილი გუარინი ძირს დააგდო და 20 წუთსა და 50 წამზე საფირმო გილიოტინით მიქს ფაითის ჩემპიონის ქამარი მოიპოვა. ეს იყო უმძიმესი, მაგრამ უმნიშვნელოვანესი გამარჯვება ილიასთვის. 2018 წლის 8 აპრილს ილია ფინეთში მიემგზავრება ადგილობრივი ვარსკვლავის მიკა ჰამლანენის წინააღმდეგ, რომლის რეკორდი 8-1-ზე იყო. ფინელი უდიდეს ფავორიტად ითვლებოდა. ანალიტიკოსების 90% ილიას მასხს წინასწარ მეტყველებდნენ. მაგრამ ამ ბრძოლაში სამყარომ ახალი ილია თოფურია დაინახა. აქ უკვე ნათლად იგრძნობოდა მისი დახვეწილი კრივის ტექნიკა და სტილების საოცარი სინთეზი. ილიამ დგომში აშკარად დაჯავნა მეტოქე. პირველ რაუნდის პირველ წუთზე, როგორც კი ფინელმა შეცდომა დაუშვა, თოფურიამ ის ეგრევე გილიოტინით გაგვდა. ჰამალანენი ამის შემდეგ ოქტაგონზე აღარ დაბრუნებულა. ილიამ კი ევროპას თავი ხმამაღლა გააცნო. სულ რაღაც 2 თვეში, 2018 წლის 16 ივნისს, ილია ბელგიაში პრესტიჟულ Cage Warriors-ის ტიტულისთვის იბრძვის. მეტოქე სახიფათო სტრაიკერი ბრაიან ბულანდია, რომლის რეკორდიც მაშინ 7-1-ზე იყო. ამ ბრძოლაში ბულანდის ფავორიტი იყო, 85% მის მოგებას ვარაუდობდა, მაგრამ ილიას გუნდს იდეალური ჭიდაობის გეგმა ჰქონდა მომზადებული. პირველივე წამებიდან თოფურიამ მეტოქე პარტერში გადაიყვანა, შეასრულა უმძიმესი და ულამაზესი სლემი. აუღო ზურგი და ჯერ დასის ილეთის სადა ფინიში, ხოლო საბოლოოდ ანაკონდა მახრჩობელათი ბულანდი პირდაპირ ოქტაგონზე დააძინა. ბრძოლა სულ წუთნახევარს გაგრძელდა. ამ ბრძოლაში ილიამ ევროპული ქამარი დაისაკუთრა. $2019 წელს კი ილიამ ორჯერ იჩხუბა. მისი პირველი მსხვერპლი
კოლუმბიელი ლუის გომესი იყო, რომელსაც კოლოსალური გამოცდილება და გიჟური რეკორდი ჰქონდა. 26 გამარჯვება და მხოლოდ 6 მარცხი. ქვემსუბუქ ზონაში გამართულ ამ ჩხუბში ილიამ პირველივე წამებიდან იდაყვების უმძიმესი გრაუნდ ფაუნდით დაატეხა თავს მეტოქეს. პირველი რაუნდის პირველ წუთსა და 15 წამზე ილიამ ერთდროულად შეასრულა სამკუთხედი და ხელის მტკივნეული ილეთი. გომესი უშანსო დანებდა. ამ ბრძოლის შემდეგ ნათელი იყო ილიასთვის UFC-ს კარები უკვე ფართოდ იღებოდა. დაიბოლო ნაბიჯი უდიდეს ორგანიზაციამდე, ილიას უკვე 7 გამარჯვება დაუგროვდა და 11 მარცხი. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ 7-ვე გამარჯვება ილიას საბმიშენით ჰქონდა მოპოვებული. ის მეორე ბრძოლაში სამხრეთ აფრიკას სტივენ გონსალეს უპირისპირდებოდა, რომლის რეკორდი 6-1-ზე იყო. ბრძოლის დასაწყისშივე ილიამ თავში მძიმე წიხლი გაატარა სამუკანასკნელმა ძალების აღდგენა შეძლო. ილია ცდილობდა ის ანაკონდათი დაეფინიშებინა, მაგრამ გონსალესი სასწაულებრივად გადარჩა. მეტიც 2 წუთსა და 25 წამზე გონსალესმა იდაყვით ილიას სახი გაუჭა. კარიერაში პირველად ილია ტოპურია სახიფათო სიტუაციაში აღმოჩნდა და სისხლის დანახვა მის საშინლად გააბრაზა. ასოთმაც არ დააყოვნა 1 წუთსა და 25 წამზე ილიამ უმძიმესი ბრუტალური ნოკაუტით გათიშა გონსალესი. ეს იყო ზუსტად ისეთივე ხასიათი და ბრუტალურობა, რასაც მოგვიანებით უკვე UFC-ს ოქტაგონზე მრავალჯერ ნახავთ. ამ გამარჯვებით ილიამ უკვე ოფიციალურად მოიპოვა UFC-ს კონტრაქტი. დადგა ისტორიული დღეც 2020 წლის 10 ოქტომბერი აბუ-დაბი. ილია ტოპურიას დებიუტი მსოფლიოს უძლიერეს ორგანიზაციაში. მისი მეტოქე ძალზედ სახიფათო იუსუფ ზალალი იყო, რომელიც ამ ბრძოლის ფავორიტად ითვლებოდა. ამ დებიუტს დრამატული წინაპირობა ჰქონდა. ილიამ ეს ჩხუბი მოკლე დროში სულ რაღაც 1 კვირაში აიღო. მეტიც მას კოვიდი ახალი გადატანილი ჰქონდა და ორგანიზმი ჯერ ბოლომდე არ იყო აღდგენილი. მაგრამ ელმატადოს ეს შანსი ხელიდან არ გაუშვია. ბრძოლის დაწყებიდან 2 წუთში ილიამ ულამაზესი გდებით დაანასხა ზალალი ძის და ჯიუ-ჯიტსუს უმაღლესი კლასი აჩვენა. ის საოცარი სისწრაფით გადადიოდა ერთი მახრჩობელა პოზიციიდან მეორეზე, თუმცა ზალალი ფენომენალურად იცავდა თავს. პირველი რაუნდი ტოპურიას სრული დომინაციით დასრულდა. მეორე რაუნდში ზალალმა ჭიდაობით სცადა პასუხი, მაგრამ ილიას დასვა კედელივით აღმოჩნდა. დაღლილი მაროკოელი ილიამ კვლავ პარტიაში გადაიყვანა და რაუნდი ისევ თავის სასარგებლოდ ჩაწერა. ანგარიში უკვე 2-0 იყო. მესამე რაუნდში კოვიდის კვალმა თავი იჩინა, ილიას საგრძნობლად დაიღალა და შენელდა. ზალალმა, რომელსაც უკეთესი კარდიო ჰქონდა, რაუნდის ბოლო მონაკვეთი თავის სასარგებლოდ წაიყვანა. მიუხედავად ამისა, მსაჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით ილია ტოპურიამ UFC-ში პირველი გამარჯვება მოიპოვა. ეს იყო ნებისყოფის უდიდესი გამარჯვება. პირველი გამარჯვებიდან 4 თვეზე ნაკლებ დროში 5 დეკემბერს ილია კვლავ ოქტაგონზეა. მეტოქე გამოცდილი ამერიკელი დეიმონ ჯექსონი იყო. ბრძოლა პირველივე წამებიდან ცეცხლოვანი გამოდგა. მებრძოლებმა მძიმე დარტყმები გაცვალეს. თუმცა ილიას უპირატესობა დგომში აშკარა იყო. მან ნამდვილი ჯოჯოხეთი მოუწყო ჯექსონს 18 დარტყმა ტანში და 17 თავში. სრული დომინაცია. და კულმინაციამაც არ დააყოვნა. პირველი რაუნდის 2 წუთსა და 38 წამზე ილიამ შეასრულა ულამაზესი კომბინაცია, აპერკოტი და დარტყმა ღვიძლში, რასაც მოყვა გამანადგურებელი ჰუკი, რომელმაც ჯექსონი უგონოდ დააგდო. ტოპურიამ კიდევ ერთი საკონტროლო დარტყმა მიაყოლა. ამ ბრუტალური ნოკაუტის შესასრულებლად ილიას 3 წუთზე ნაკლები დასჭირდა. UFC-ს რეკორდი უკვე 2-0 იყო. 7 თვის შემდეგ ილია ბრუნდება ოქტაგონზე და უპირისპირდება UFC-ს ერთ-ერთ ყველაზე უხერხულ მებრძოლს, ბრაზილიური ჯიუ-ჯიტსუს ლეგენდას რაიან ჰოლს. ჰოლთან ჩხუბზე ბევრი მებრძოლი უარს ამბობდა მისი სპეციფიკური სახიფათო სტილის გამო. ბრძოლა მართლაც უცნაურად დაიწყო. ჰოლი საფირმო მოძრაობებით ცდილობდა ილიას ფეხზე ჩავლებას და მტკივნეული ილეთით დამარცხებას. მაყურებლისთვის, ვინც არ იცის ჯიუ-ჯიტსუ, ეს შეიძლება სასაცილოდაც კი გამოჩენილიყო, მაგრამ ეს უდიდესი საფრთხე იყო. თუმცა ილიას ჭიდაობის ბაზამ და ცივ სისხლიანობამ იმუშავა, მან ფენომენალურად დაიცვა თავი ჰოლის ყველა შეტევისგან. პირველი რაუნდის დასრულებამდე 25 წამით ადრე ილიამ დაიჭირა მომენტი. ჰოლის მორიგი ტრიალის დროს მან დაბლოკა მისი მარჯვენა ხელი. აღარ მისცა გადატრიალების საშუალება და რაუნდის დასრულებამდე 16 წამით ადრე ბრუტალურად დააფინიშა. ამ გამარჯვებით ილია ტოპურიამ ოფიციალურად შეაბიჯა UFC-ს ქვემსუბუქი ზონის ტოპ 15-ში. 2022 წლის დასაწყისი ილიასთვის რთული გამოდგა. კოვიდის გამო მოსატევლოებთან ბრძოლა ჩაიშალა. შემდეგ კი ჩარლზ ჯორდანთან ჩხუბის წინ ექიმებმა შეაჩერეს წონის კლების პროცესი.
საბოლოოდ 19 მარტს ლონდონში ილია ჯაიხერბეს დაუპირისპირდა, რადგან წონის ჩაბარება გაუჭირდებოდა ჩხუბი ერთი დივიზიონით მაღლა მსუბუქ ზონაში შედგა. ეს იყო კარიერის ყველაზე სახიფათო მომენტი. ბრძოლის პირველივე წუთზე ჰერბერტმა დაფარული წიხლი ყბაში მოარტყა ილიას და კინაღამ გათიშა. თოფურიამ სასწაულებრივად შეძლო გონების შენარჩუნება, ჰერბერტს ფეხში ჩაავლო და პარტიაში გადაიყვანა. მიუხედავად იმისა, რომ პირველი რაუნდი წააგო და მძიმე ზიანი მიიღო, მან გაძლო. მეორე რაუნდში ჩვენც უცხოა ილია ვნახეთ, ის იყო ნელი, ცივი და დაუნდობელი პრესინგით. რაუნდის დაწყებიდან ერთ წუთში მან კუთხესთან მიემწყვრია ჰერბერტი და ულამაზესი სამდაწყმიანი კომბინაციით უგონოდ გათიშა. ეს ნოკაუტი UFC-ს ისტორიაში ერთ-ერთ საუკეთესოდ ითვლება. მიუხედავად იმისა, რომ რეიტინგი არ მომატებია, რადგან სხვა ზონაში იჩხუბა, ილიამ დაამტკიცა, რომ მას შეუძლია რთული სიტუაციებიდან გამოსვლა და გამარჯვება. 10 დეკემბერი, ლას-ვეგასი. ილიას მეტოქე დაუმარცხებელი ამერიკელი ტალანტი ბრაის მიჩელი იყო. მას რეკორდი 15-0-ზე ჰქონდა და რეიტინგში მე-9 ადგილს იკავებდა. მიჩელი ფენომენალური მოჭიდავია და მოლოდინი კი ასეთი იყო. დგომში უპირატესობა ილიას ჰქონდა, პარტერი კი ბრაისის სამყარო იყო, მაგრამ ილიამ ყველა გააგვირვა. მან დაბალი დგომით იბრძოლა და მიჩელის 9 ტეიქდაუნის მცდელობიდან 8 წარმატებით მოიგერია. დგომში თოფურიას უპირატესობა მზარდი იყო, თუმცა რაუნდის ბოლოს ბრაისმა მოახერხა ილიას ძის დაგდება. ეს საკმარისი არ აღმოჩნდა რაუნდის მოსაგებად. მეორე რაუნდში ილიამ დომინაცია გააგრძელა 3 წუთსა და 25 წამზე, მან უძლიერესი აპერკოტით და მარჯვენა პირდაპირით ნოკდაუნში ჩააგდო ბრაისი. ამ მომენტიდან დაიწყო მიჩელის დასასრული. მძიმე გრაუნდ ენდ პაუნდის შემდეგ ილიამ ულამაზესად დააგდო ბრაისი. შეუკრა მხრის სამკუთხედი და UFC-ში პირველი მახრჩობელა ფინიში მოიპოვა. დაუმარცხებელი მიჩელი დამარცხდა, ილია თოფურიამ კი ოფიციალურად შეაბიჯა ტოპ 10-ში. და ისიც პირველი 5 რაუნდიანი 25 წუთიანი მთავარი ბრძოლა. მეტოქე რეიტინგის მეხუთე ნომერი უმძიმესი დარტყმის მქონე ჯოშ ემეტი იყო. ეს იყო ბრძოლა, რომელსაც ილია სატიტულო შანსამდე უნდა მიეყვანა. ბრძოლა სწრაფ ტემპში დაიწყო. მებრძოლებმა რამოდენიმე მძიმე დარტყმა გაცვალეს. თუმცა ილიას ტექნიკური უპირატესობა და ულამაზესი კომბინაციები აშკარა იყო. პირველი რაუნდი თოფურიამ წაიღო. მეორე რაუნდში ილიამ დგომში დომინაცია გააგრძელა. 1 წუთსა და 21 წამზე მან პირველი ნოკდაუნი მოიპოვა. ემეტმა უპასუხა ერთი დარტყმით და ილიას წონასწორობა დააგარგვინა, თუმცა რაუნდის მიწურულს თოფურიამ ემეტი კონჩეტევაზე დაიჭირა. მძიმე ზიანი მიაყენა და რაუნდი დამაჯერებლად მოიგო. მესამე რაუნდში ბრძოლა უფრო დაიძაბა, თუმცა ილიამ შეძლო რიტმის გაკონტროლება და ამ რაუნდის დომინაციით ჩამთავრება. აი მეოთხე რაუნდში კი ემეტისთვის ნამდვილი ჯოჯოხეთი დაიწყო. ილიას დაფარული აპერკოტის შემდეგ მან უმძიმესი დარტყმები დაატეხა თავს ამერიკელის დაუცველ სახეს. აქ ემეტი სასწაულებრივად გაითიშა, წამოდგა, მაგრამ კიდევ ერთი აპერკოტი გაუშვა და ინერციით დაეცა. თოფურია ზემოდან მოექცა და ამ მომენტში, რასაც ჯოშ ემეტმა გაუძლო, ალბათ მილიონში ერთი ადამიანი თუ შეძლებდა. მიუხედავად ბრუტალურად წაგებული მეოთხე რაუნდისა, ემეტმა მეხუთე რაუნდი აქტიურად დაიწყო. ის სასოწარკვეთილი იყო, საფრთხეს წარმოადგენდა, მაგრამ ილიამ სიტუაცია მალევე გააკონტროლა, პარტიაში გადაიყვანა და ბოლომდე დომინირებდა. ილია თოფურიამ საჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გაიმარჯვა, თანაც UFC-ს ისტორიაში ერთ-ერთი უიშვიათესი ფენომენალური შეფასებით. ერთ-ერთმა საჯმა 50-42 დაწერა. ამ დომინაციამ ეჭვგარეში გახადა, რომ ელ მატადორი საჩემპიონო ბრძოლას იმსახურებდა. და დადგა ეს ისტორიული მომენტიც 2024 წლის 17 თებერვალი, კალიფორნია. UFC 298-ის მთავარი ბრძოლა ილია თოფურია ქვემსუბუქი ზონის დომინანტი ჩემპიონის ლეგენდარული ალექს ვოლკანოვსკის წინააღმდეგ. ამ ბრძოლას დიდი დრამა უძღოდა წინ. ვოლკანოვსკი ისლამ მახაჩევთან უმძიმესი ნოკაუტით წაგებიდან სულ რაღაც 4 თვეში ბრუნდებოდა. ეს MMA-ში უიშვიათესი და უდიდესი რისკის შემცველი მოვლენაა, განსაკუთრებით კი ჩემპიონისთვის. ბრძოლის პირველი რაუნდი კლასიკური დაზერვით დაიწყო. ვოლკანოვსკი საფრთხო ფეხი დარტყმების ტაქტიკა აირჩია და საკმაოდ კარგადაც გამოიყურებოდა. საჯების აზრით რაუნდიც კი მოიგო, თუმცა ილიამ რამოდენიმეჯერ უმძიმესი დარტყმა მოარტყა და აქვს ცნობინა, რომ ელ მატადორი აქ სასეირნოდ ნამდვილად არ მოსულა. მეორე რაუნდი დაძაბულად დაიწყო. ვოლკანოვსკიმ ტემპი გაზარდა, მაგრამ ილიას ყველა დარტყმაზე ჰქონდა პასუხი. ილიამ კონტრშეტევის ტაქტიკა აირჩია და დაელოდა ზუსტ მომენტს. და აი ეს მომენტიც, საოცარი სამდარტყმიანი კომბინაციის შემდეგ თოფურიამ მომაკვდინებელი მარჯვენა ჰუკი მიაყოლა და ვოლკანოვსკი უგონოდ გაითიშა. ბრძოლა 8 წუთსა და 38 წამს გაგრძელდა. 27 წლის ასაკში ილია თოფურიამ მსოფლიოს მწვერვალი დაიპყრო. საოცნებო ქამარი მოიპოვა და საქართველოს პირველი UFC-ს ჩემპიონი გახდა. ისტორია დაიწერა.
2024 წლის 26 ოქტომბერი აბუ-დაბი ილიას პირველი ქამრის დაცვა კიდევ ერთ ლეგენდის მაქს ჰოლოვეის წინააღმდეგ, რომელსაც 26 მოგება და ფენომენალური რეკორდი ჰქონდა. ჰოლოვეის ბოლო მსხვერპლი ჯასტინ გეიჯი იყო, რომელიც მან ბოლო წამზე ბრუტალურად დაანოკაუტა და წლის ნოკაუტიც აიღო. ბევრი ფიქრობდა, რომ ჰოლოვეი ილიასთვის გადაუჭრელი ამოცანა იქნებოდა. ბრძოლის დასაწყისში ილიამ მაქს თავისი საფირმო ცენტრში დადგომა შესთავაზა, მაგრამ ჰოლოვეიმ ჭკვიანურად უთხრა უარი. ბრძოლა დაბალ ტემპში დაიწყო ტაქტიკური დაზვერვით. პირველი რაუნდის ბოლოს მაქს ფეხი გაუცურდა, ილიამ მომენტით ისარგებლა, ზურგი აუღო და თანაბარ რაუნდში უპირატესობა მოიპოვა. მეორე რაუნდის თოფურიას მცირე უპირატესობით მიმდინარეობდა. იყო მომენტი, როცა მაქს საფრთხე შეექმნა და აშკარად შებარბაცდა. ილიამ ფეხი დატყვევით საამუშავა, რამაც შედეგი გამოიყო. მესამე რაუნდში ჰოლოვეიმ ბოლო გამოსავალი ნახა და მუხლში ბინძური დარტყმების სტრატეგია აირჩია, რამაც ილია საშინლად გააბრაზა. 15 წამის შემდეგ პასუხმაც არ დააყუნა. თოფურიამ უძლიერესი მარჯვენა მოატყა მაქს და შეაბარბაცა. კუთხეში მიიმწყდია, კომბინაციების სადამისი გათიშვა, თუმცა მაქსმა თავი დაიცვა და კუთხეს მოშორდა. მაგრამ მდგომარეობა აღდგენილი არ ჰქონდა. დამალული მარცხენა ჰუით ილიამ მაქსი ძის დააგდო, დარტყმების დააყულა და ლეგენდა გათიშა. ბრძოლა სულ 11 წუთსა და 34 წამს გაგრძელდა. ილია თოფურია გახდა პირველი ადამიანი MMA-ის ისტორიაში, ვინც მაქს ჰოლოვეი ნოკაუტით დაამარცხა. პირობა შესრულებულია. ელ მატადორის უდიდესი ამბიცია მეორე ქამარი იყო. მისი შემდეგი მეტოქე უნდა ყოფილიყო მსუბუქი წონის ჩემპიონი ისლამ მახაჩევი, თუმცა ისლამმა ზედა წონაში აინაცვლა, ასე რომ ილიას მეტოქე გახდა ყოფილი ჩემპიონი ჩარლზ ოლივეირა. ოლივეირას გიჟური რეზიუმე ჰქონდა 21 საბმიშენი და 10 ნოკაუტი. ბრძოლამდე ყველამ იცოდა ოლივეირას ტაქტიკა, ის ყოველთვის წინ პირდაპირ მოწინააღმდეგეზე მიდის. ილიასთვის კი ეს ნამდვილად საჩუქარი იყო. ბრძოლა თავიდანვე აქტიურად დაიწყო. ილიას ამოდენიმე უძლიერესმა კომბინაციამ ოლივეირას ძალა აგრძნობინა და აიძულა ჭიდაობაზე გადასულიყო, რათა დარტყმებს მორიდებოდა, თუმცა თოფურიას დაცვა მაქაც იმუშავა და ბრძოლა ფეხზე გაგრძელდა. პირველი რაუნდის 2 წუთსა და 36 წამზე ილიამ კონტრშეტევაზე დაიჭირა ჩარლზი, შეასრულა უმძიმესი კომბინაცია და უგონოდ გათიშა ლეგენდარული ბრაზილიელი. ილია თოფურია გახდა UFC-ს 2 წონითი კატეგორიის ჩემპიონი. ამ ისტორიულმა გამარჯვებამ ილიას pound for pound-ის რეიტინგში პირველი ნომერი მოუტანა. ის ოფიციალურად გახდა პლანეტის უძლიერესი მებრძოლი და UFC-ს სამყაროს მწვერვალზე აღმოჩნდა. ეს იყო უნიკალური, ეკლიანი და შთამაგონებელი გზა, მაგრამ ეს გზა გრძელდება. გახდება თუ არა ილია თოფურია 3 დივიზიონის ჩემპიონი? იბრძოლებს ის ისლამ მახაჩევთან? ეს ყველაფერი დროის საკითხია და მალე ყველა კითხვას გაეცემა პასუხი. შემდეგი ბრძოლა ილიას ჯასტინ გეიჯისთან ელოდება თეთრ სახლში, რომელიც UFC-ს და ზოგადად სპორტის ისტორიაში ნამდვილად უდიდესი მოვლენაა. მოდი, წარმატებები ვუსურვოთ ჩვენ ჩემპიონს, რომლის გამარჯვებაშიც ეჭვი არავის გვეპარება. თქვენ კი უღრმესი მადლობა ამ ვიდეოს ბოლომდე ყურებისთვის. აქვე შეგახსენებთ, რომ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება, რათა უფრო მეტმა ადამიანმა შეძლოს და ნახოს ეს ვიდეო, რაც პარალელურად დაეხმარება ჩემ არხს გაზრდაში და უფრო მეტი ნახობის დაგროვებაში. მე კი შენთვის უფრო და უფრო კარგ ვიდეოებს მოვამზადებ. დროებით შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.